სოდნის გარეშე არ არსებობს პროფესიონალი. განათლებული მოქალაქის გარეშე არ არსებობს ძლიერი ქვეყანა. ვისაუბროთ მნიშვნელოვანზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. Radio Imedis Eteshia საუბრები განათლებაზე. Teiko Anchaparidze-san ertat. Გადასემის სპონსორია სულხან საბაორბელიანის უნივერსიტეტი. Დაიწყე აქ. Მისამართი: კალისტრატე ქუთათელაძის ქუჩა ნომერი 3. Ტელეფონი: 032-242-2252. Webgirdi: www.saboni.edu.gr. Salmebit kidev ertkhel brundebit pirdapir eterši da brundebit ukve stumartan ertad tsarmogidgen chven stumars tavtas tamtash avgulidze samkhatro akademiis sametsniero da shemogmedebiti kvlebis da gamvitarebis ganqopilebis khemtsvanels da dges chven visaoblebt shemogmedebiti naperskali ase kvia sametsarmeo ganatlebis proekts romelits umaghlesi sastavleblebistvis sheikvna da umaghles sastavleblebshi khortsieldeba kalbatoni tamta gvertoba pirdapir eterši da didi მადლობა მას, რომ დაგვთანხმდა გადაცემაში სტუმრობისათვის და ამ საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაზიარებისათვის. Მოგესალმები, დიდი მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ამ თემით და მომიწვიეთ. Მადლობთ. ქალბატონ თამთა, პირველ რიგში, რას გულისხმობს პროგრამა შემოქმედებითი ნაპერწკალი? Programa შემოქმედებითი ნაპერწკალი გახლავთ ბრიტანეთის საბჭოს შაშვებული პროგრამა, რომელიც სოფლიოს მასშტაბით 7 ქვეყანაში მიმდინარეობს, ერთ-ერთი ქვეყანა არის საქართველო, და გულისხმობს უმაღლეს სკოლებში სამეცნიერო განათლების ხელშეწყობას. საბედნიეროდ სამხატვრო აკადემიამ გაიმარჯვა რამდენიმე წლის წინ შემოქმედებითი ნაპერწკლის ფარგლებში გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში და 5-წლიანი პროგრამა ხორციელდება ამჯერად ჩვენთან. Ამიმართულებით. Ხუთ რას გულისმოს, რას მოიცავს აი ეს პროგრამა, კიდევ უფრო დეტალურად რომ გვითხრათ და აგვიღწეროთ პროექტის მთავარი აზრი და მიზნები. ჩვენ შემთხვევაში პროგრამის ფარგლებში ხდება სამეწარმეო უნარჩვევების ინტეგრირება აკადემიის სტუდენტებისთვის და პროფესორებისთვის. ეს გულისხმობს, რა თქმა უნდა, ხელოვნების კომერციალიზაციას, ეს გულისხმობს დამატებითი კომპეტენციის მიცემას ჩვენი გუნდისთვის, რათა მათ შეძლონ დამოუკიდებლად ოპერირება ბაზარზე და შეძლონ საკუთარი საქმიანობის წარმოება შემოქმედებითი მიმართულებით. თვითონ პროგრამის ფარგლებში ჩვენთან რამდენიმე ეტაპზე განვითარდა ეს პროგრამა. პირველი, თვითონ უმაღლესი სკოლის დონეზე, საბაკალავრო საფეხურზე ჩვენ შევქმენით სპეციალურად ამ პროგრამის ფარგლებში შემოქმედებით და ინოვაციური მეწარმეობის საგანმანათლებლო კურსები. ეს არის არჩევითი კურსები აკადემიაში და ჯამში მთელი პაკეტი მოიცავს 10 საგანს, რომელიც ეხმარება აკადემიის სტუდენტს, რომ გაითავისოს თანამედროვე სამყაროს მოთხოვნები და ადეკვატური იყოს როგორც შემოქმედებითი, ასევე ინოვაციური ბაზრის მოთხოვნებისადმი. Მაგრამ ამასთანავე ჩვენთან დაფუძნდა სამეწარმეო ცენტრი, რომელსაც აქვს რამდენიმე ქვეპროგრამა. ეს არის კომერციალიზაციის პროგრამა, ინკუბაციის პროგრამა, ბიზნეს იდეების ინკუბაციის პროგრამა, კვლევითი და საგანმანათლებლო პროგრამები. რაც იმას ნიშნავს, რომ სტუდენტი, რომელიც საბაკალავრო ეტაპზე გაივლის ამ არჩევით საგნებს და მას არჩევითი საგნების ფარგლებში ჩამოუყალიბდება გარკვეული ბიზნეს იდეა, ყოველთვის შეიძლება გადავიდეს აკადემიის სამეწარმეო ცენტრში, სადაც მას დახვდებიან პროფესიონალები და ისინი დაეხმარებიან ამ ბიზნეს იდეის უკეთ ფორმულირებაში და უკვე ბაზარზე გასვლაში. პრაქტიკულად ამ ციკლის არსებობით სამხატვრო აკადემია თავისთავზე იღებს თავის სტუდენტს დაეხმაროს უკვე ბაზარზე გასვლაში. როგორი არის სტუდენტების სტუდენტმა და პირდაპირ გავიდეს თქვა შრომით ბაზარზე, არამედ რაღაცა შვალედური საფეხურით შევქმნათ სტუდენტის დასახმარებლად. უკაცრავად გაგაწყვეტინეთ, როგორი არის სტუდენტების თქვა აქტიურობა ამ მიმართულებით და რა გამოცდილება არსებობს, რამდენად არიან ისინი დაინტერესებულები, რომ ჩაერთონ აი ამ პროექტში? Სიმართლე რომ გითხრათ, ახალგაზრდა თაობა საკმაოდ ინტენსიურად იღებს ახალ ინფორმაციას და მზად არის ახალ ინფორმაციის მისაღებად და ჩვენ პირველივე წელს ჩავატარეთ 7 კონკურსები, ყოველ წელს გვაქვს ასეთი კონკურსები, სადაც ვიწვევთ ჩვენ სტუდენტებს, რომ მათ თავიანთი ბიზნეს იდეები მოგვაწოდონ, არა მარტო არჩევითი
საგნები ვინც გაიარეს იმ სტუდენტებს, იმიტომ რომ ჩვენ პირველი მეტროლ შევწელით რომ ეს საგნები ჩაგვეშვა. არამედ იმ სტუდენტებსაც, ვისაც შეიძლება ქონდეს თქვა სხვა უნივერსიტეტში სწავლის გამოცდილება, მაგრამ ჩვენ კარს ვუღებთ სხვა უმაღლესების სტუდენტებსაც, რომ დავეხმაროთ ჩვენ სტუდენტებს ჰიბრიდულ ჯგუფებში იმუშაონ, ამ კურსებს ვაცხადებთ ყოველწლიურად, მათ შემოაქვთ განაცხადები და სწორედ სამწარმოო ცენტრის სპეციალისტები მუშაობენ მათ განაცხადებზე. Და მინდა გითხრათ, რომ პირველივე წელს ჰქონდა წარმატება. Საერთაშორისო კონკურსი არის ესეთი Big Idea Challenge, რომელზეც ფინალისტების კატეგორიაში გადავიდნენ აკადემიის სტუდენტები. ყოველ წელს აკადემიის სტუდენტები ხვდებიან აი ამ რჩეულთა კატეგორიაში. ეს უკვე აი მეოთხე წელი იქნება, ჩვენ კვლავ შევწყობთ ხელს ჩვენ სტუდენტებს, რომ მიიღონ მონაწილეობა აი ამ შიდა კონკურსში და მერე უკვე გადავიდნენ საერთაშორისო კონკურსებში. Და წელს აი ამ პროექტში, რომელიც სამეწარმეო განათლების განვითარებას და დაფუძნებას დაფუძნებისკენ არის მიმართული უმაღლეს სასწავლებლებში ჩაერთნენ როგორც თბილისის სამხატვრო აკადემია, ასევე სეუ და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რაც თავისთავად მნიშვნელოვანი არის. თამთა, როგორი სიახლეები არის გარდა იმისა, რომ გაიზარდა თქვა ჩამონათვალი და უფრო მეტმა უმაღლესმა სასწავლებელმა გამოთქვა სურვილი, მიეცა მათ შესაძლებლობა, რომ ჩართულიყვნენ აი ამ პროექტში, კიდევ რა ცვლილებები შევიდა წელს? Და ვიცით, რომ თქვენ აღნიშნეთ ხუთწლიანი პროექტი, ეს პროექტი დაიწყო პანდემიამდე და გრძელდება პანდემიის დროსაც, და რა ცვლილებები შეიტანა აი ამ ყველაფერმა პროექტის განვითარებაში? კი ბატონო, ერთ ასპექტს დავაზუსტებ. ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტს და საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს მანამდე ჰქონდათ ასევე გრანტი მოპოვებული ამ განაცხადის ფარგლებში. უბრალოდ წელს მოხდა ესეთი უპრეცედენტო გაერთიანება, სამი უმაღლესი გავხდით ერთმანეთის პარტნიორები და ვატარებთ ერთობლივად ძალიან დიდ ციკლს ჰაკათონის, იდეათონის, სტარტაპ ვიკენდის და მერე უკვე Big Idea Challenge-ზე გავაგზავნით ჩვენ სტუდენტებს. რამ გამოიწვია სამი უმაღლესის გაერთიანება? სამი უმაღლესი სხვადასხვა პროფილის უმაღლესები ვართ და გვინდოდა, რომ თანამედროვე ბაზარზე უფრო კიდევ უფრო მომზადებული გაგვეშვა ჩვენი სტუდენტები და მაგათაც სამხატვრო აკადემიის სტუდენტებს თავიანთი იდეების გენერირება არა მარტო ვთქვათ კულტურის სივრცეში შეძლებოდათ, არამედ მათი უნარჩვევები გაგვეხმავებინა, რომ მეცნიერების, ინჟინერიის, ტექნოლოგიების, ბიზნესის მიმართულების სტუდენტებთან მუშაობა შეძლებოდათ. ამიტომ მოვიწვიეთ ჩვენ ქუთაისის უნივერსიტეტი და საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტი ჩვენს პარტნიორებად. ისინი დაგვთანხმდნენ და დიდი მადლობა მათ, რომ გაერთიანებული კონკურსი გამოგვეცხადებინა, რაც ცხადია უკვე დიდ მასშტაბს იძენს და უკვე რეგიონშიც გავდივართ და სამი უმაღლესის მასშტაბით მოხდება აი ამ კონკურსის გამოცხადება. ეს არის დიდი ცვლილება, ვინაიდან თვითონ პოლიპროფილურობა ამ კონკურსის ნიშნავს, რომ თვისობრივად კიდევ უფრო გართულდა სამეწარმეო და თქვა სტარტაპ ბაზრისთვის სტუდენტის მზადება ამ უმაღლეს სკოლებში. რა შეიძლება იმ ფაქტორს გესმით ჩემს? დიახ, დიახ, უბრალოდ მე მგონი ახლოს ხართ რადიოსთან და დიახ. ხალბატონ თამთა, გესმით ჩვენი ხმა? ისმის ჩვენი ხმა? სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზი არის და აქვე გეტყვით, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა თამთა შავგულიძე, სამხატვრო აკადემიის სამეცნიერო და შემოქმედებითი კვლევების და განვითარების განყოფილების ხელმძღვანელი. ჩვენ საუბრობდით შემოქმედებითი ნაპერწკალის შესახებ. ეს არის სამეწარმეო განათლების პროექტი უმაღლესი სასწავლებლებისათვის და ქალბატონი თამთა ისევ გვიბრუნდება პირდაპირ ეთერში, სულ ცოტა ხანში შემოგვიერთდება და მანამდე გეტყვით, რომ პროგრამა შემოქმედებითი ნაპერწკალი, ეს არის სამეწარმეო განათლების პროგრამა უმაღლესი სასწავლებლებისათვის და არის ხუთწლიანი ინიციატივა, რომლის მიზანი არის ხელი შეუწყო საერთაშორისო საუნივერსიტეტო და ინსტიტუციურ პარტნიორობას სამეწარმეო უნარების და შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებაში. პროგრამა ხორციელდება დიდ ბრიტანეთში, საქართველოში, აზერბაიჯანში, სომხეთში, უკრაინაში, ყაზახეთსა და ყირგიზეთში და პროგრამაში არის ჩართული სამი უმაღლესი სასწავლებელი საქართველოდან. ამ უმაღლესი სასწავლებლების ჩამონათვალი არის თბილისის სამხატვრო
აკადემია სეუ და ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი და წელ საკმაოდ ამბიციური პროექტების განხორციელება იგეგმება პროექტის ფარგლებში ჩვენ ისევ გვერდდება ქალბატონი თამთა პირდაპირ ეთერში და ქალბატონ თამთა ჩვენ საუბრობდით პანდემიის გავლენაზე რა გავლენა მოახდინა პანდემიამ პროექტის განხორციელების პროცესში სიმართლე გითხრათ, არის იოლი გამოწვევა, ვინაიდან ყველა ჩვენი აქტივობის კონვერტაცია დაგვჭირდა ონლაინ სივრცეში და პრაქტიკულად ონლაინ სივრცეზე მოერგება. მაგრამ ნამდვილად კარგი შედეგი დავდეთ, არც ერთი ჩვენი აქტივობა არ ჩავარდნილა, ყველა აქტივობა დიდი კონკურსების ჩათვლით მოხერხდა და გადავიდა ონლაინ სივრცეში და მეტიც აი ახლა სამ სამი უმაღლესი სკოლის ერთობლივი კონკურსი, რომელიც გამოცხადდება, ისიც უნდა ჩავატაროთ ონლაინ, რაც გაცვლილი იქნება საკმაოდ დიდ ჯგუფებზე. ქალბატონ თამთა და ბოლო კითხვა, იმიტომ რომ ჩვენი დრო იწურება, თქვენ ბრძანდებით სამხატვრო აკადემიის წარმომადგენელი და გვაინტერესებს სასწავლო პროცესთან დაკავშირებული საკითხები, როგორ მიმდინარეობს სამხატვრო აკადემიაში აი ამ ეტაპზე სწავლება? ამ ეტაპზე სამხატვრო აკადემიაში სწავლება ჰიბრიდულ რეჟიმში მიმდინარეობს, თეორიული კურსები ონლაინ რეჟიმში იკითხება, პრაქტიკული კურსები, რა თქმა უნდა, ყველა რეგულაციის დაცვით გადატანილია ნაწილობრივ ფიზიკურ სივრცეში, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველწუთას მზადვართ და ველოდებით სახელმწიფო რეგულაციებს, რა რეგულაციებით დაწესდება, იმის მიხედვით მობილიზდებით და შევცვლით ფორმატს. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწურავი და საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისათვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდებოდა თამთა შავგულიძე, სამხატვრო აკადემიის სამეცნიერო და შემოქმედებითი კვლევების და განვითარების განყოფილების ხელმძღვანელი და ჩვენ საუბრობდით სამეწარმეო განათლების პროექტის შესახებ, რომელიც უმაღლესი სასწავლებლებისთვის შეიქმნა. რადიო იმედის ეთერშია საუბრები განათლებაზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. გადასემის სპონსორია სულხან საბაურბელიანის უნივერსიტეტი. დაიწყე აქ. მისამართი: კალისტრატე ქუთათელაძის ქუჩა ნომერი 3. ტელეფონი 032-242-2242. ვებგვერდი: www.sabouni.edu.gr.